ყველაზე დიდი გამოწვევა კონკრეტულად ამ ფილმში იყო ის, რომ თავიდან საერთოდ იდეა ჰქონდა სულ სხვა. Უნდა გადაგვეყო მუსიკოსზე, რომელიც 90-იან წლებში საკმაოდ მოთხოვნადი იყო, პოპულარული იყო და ეხლა რაღაც ჩაკეტილი იყო თავის რაღაც სამყაროში და ძალიან უნდოდა თავისი ძველი ჯგუფის აღდგენა. და ცოტა ისეთი აბსურდულა ჟღერდა, მაგრამ არც იცოდა ვინც ადიყო, როგორ იყვნენ რაღაცები, მაგრამ იდეა იყო ძალიან საინტერესო. მაგრამ მე სიტუაცია და გარემოება სულ სხვაგან წაგვიყვანა. აღმოჩნდა, რომ ამ 14 კვადრატულ, სადაც ლევანი და დედამისი ცხოვრობენ, ეს არის მათი საძინებელიც, მისაღებიც, ყველაფერი. Ну, აღმოჩნდით ამ ოთახში ჩაკეტილები და მივხვდით, რომ ფილმი რაღაც არისო მუსიკოსზე, რომელიც ძველ დიდებას უბრუნდება, არამედ მუსიკოსის და დედის ურთიერთობა. და დროს ალბათ ეგ არის რა ნორმალურობა. რაც წაგვიკითხავს, ან რაც მოგვისმენია და რაც დაგვიკრია და რაც გვინახია, ყველაფერი არანორმალური არის. რაც მოგწონს ის გარემოებაში, სადაც ლევანი ცხოვრობს, ბუნებრივია რომ მოქმედებს, იმიტომ რომ პირადი სივრცე როდესაც არ აქვს, რაღაცნაირად მე ერთიანდებით. ანუ ლევანი და დედამისი რაღაცნაირად გაერთიანებული არიან, ორივე ერთმანეთზე არის დამოკიდებული. იმიტომ ანუ ადრე როგორ იყო ხო, ლამარადეიდა ცხოვრობდა იმ პერიოდში, როცა მიგითითებდნენ რა უნდა გეკეთებინა, როგორ უნდა გეცხოვრა. ლევანი კიდე პირიქით ამ სისტემას ებრძოდა და მუსიკა იყო მისი იარაღი და ყველაფერი როცა დაიშალა, ორივე დარჩა უფუნქციოდ. ერთმა დაკარგა იარაღი, მეორეს კიდე აღარავ მიუთითებდა რა ეკეთებინა და ერთმანეთზე რაღაც დამოკიდებულები გახდნენ. ისევ მუსიკოსი ვარ და უბრალოდ სამსახური არ ამას. არა, მაგ შემოსავალი რა, ფოტოშორის როგორც თქვენ. ჩემთვის ფილმი არის მუსიკოსზე, რომელმაც ვერაუბა ფეხი აი ამ დღევანდელ ანუ smart ტექნოლოგიურ სამყაროს რა, რომელიც 90-იან წლებში ცნობილი პიროვნება იყო და მოთხოვნადი მუსიკოსი, თუმცა აი ამ დროм, რაც სადამდეც მოვედით დღეს, რაღაცნაირად ვერაუბა ფეხი ამ ყველაფერს და მაგიტომაც არის ჩაკეტილი აი ახლა ამ რაღაც პატარა სივრცეში თავის მიკროსამყაროში და ჩემთვის ამაზია ფილმი უფრო. ლევანის მიკროსამყარო ყველაზე კარგად ჩანს. ლევანი ბევრს ალაპარაკობს, თუმცა ჩემთვის მისი მიკროსამყარო ყველაზე კარგად გამოიხატება მის მუსიკაში, რომელსაც ის აკეთებს პატარა კომპიუტერზე. 2002 წელს უყიდეს ეს კომპიუტერი და დღემდე ეს კომპიუტერი აქვს და რაღაც 400-მდე სიმღერა დააგროვა, თუმცა აი ისევ და ისევ ამ სამყაროსთან ცოტა ცუდი კომუნიკაციის ხარჯზე, არც ინტერნეტი არ აქვს. არიც ის სად გაიტანოს ეს მუსიკა, თაროზე უდევს ეს. თუმცა ჩვენ მაინც ვცდილობთ რომ გამოვცეთ ამ ლევანის რაღაცა კრებული. აი ფილმში რაც არის ელექტრონული მუსიკა, ლევანის დაწერილია და მაყურებელი და მსმენელი თვითონ მიხვდება რაზე ლაპარაკობ მე. დაბადების დღეა ლამარიკოს, დაბადების დღეა.